ძალიან ბევრი საქმე მაქვს. დაგიფასდათ ასე თქვა და განხილული. ხოთ თქვენი ეს თქვა დაწინაურება. არა, ნუ ეს ძალიან სასაცილოა ახლა რაღაცა საქმის განხილვიდან გამომდინარე, მე რა დამიფასდა და რა არა. 278-მა მოსამართლემ საქალაქო სასამართლოს საგამოძიებო წინა სასამართლოს ხდომისა და არსებითი განხილვის კოლეგიის თავმჯდომარე თემურ გოგოხია 4 წლის ვადით იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრად აირჩია. არასამთავრობო სექტორი არჩევნების ობიექტურობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს და ნეპოტიზმზე საუბრობს, რადგან გოგოხია მოქმედი მოსამართლის და საბჭოს ყოფილი წევრის რევაზ ნადარაიას ქვისლია. 278 ადამიანს რევაზ ნადარაიამ დაავალა, რომ თემურ გოგოხიას მიეცით, ხმაო, ნუ ეხა ცოტა სასაცილო. გოგოხიას გარდა მოსამართლეთა კონფერენციაზე საბჭოს წევრად კიდევ 3 მოსამართლე აირჩიეს: ლევან მიქაბერიძე უზენაესი სასამართლოს, ბადრი შონია საქალაქოს, გოჩა აბუსერიძე სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეები. არჩევნებში სულ 297 მოსამართლე მონაწილეობდა. უცნაურია, მაგრამ არჩეული ოთხეული უკონკურენტო იყო. როგორც ჩანს, 297 მოსამართლიდან მხოლოდ ეს 4 კანდიდატი შეირჩა. კოლეგებმა მათ უპირობო ნდობა ბრმად გამოუცხადეს, ისე რომ არც ერთი არ დაინტერესებულა მათი ხედვებით და სამომავლო გეგმებით. ერთხმა თუ დაგიჭირდა მოსამართლეებმა მხარი, ანუ ყველა გიცნობთ, ყველას ვიცნობთ, აი ყველამ ვიცით, ასე ვთქვათ, როგორც პიროვნული თვისებები ერთმანეთის. თუმცა რამდენად კარგად იცნობენ თუნდაც რაიონული სასამართლოების მოსამართლეები იმ კოლეგებს, რომლებიც ყოველგვარი გასაუბრების გარეშე 4 წლის ვადით აირჩიეს. ამ კითხვაზე პასუხი კონფერენციაზე ვერ მივიღეთ, თუმცა ყველა ერთხმად ვიმტკიცებს, რომ სასამართლოში არც ნეპოტიზმი და არც ეგრო წოდებული კლანური მართველობა არ არის. 281 მოსამართლე მომსახ მარტამჭირა ხომ? ხა, როგორ თქვენ როგორ ფიქრობთ, ან მე როგორ დაგარწმუნოთ თქვენ, რომ იმდენ მოსამართლეზე ვიღაცა მოახდენა ზეწო? ეს კი საბჭოს კიდევ ერთი ახალი წევრი მოსამართლე ბადრი შონია. მის სახელს ბირჟა მაფიას გახმაურებული საქმე უკავშირდება. 2017 წელს შონია საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის და საგამოძიებო კოლეგიის თავმჯდომარე იყო. ნარკოტიკების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით დაკავებულებს წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მოგვიანებით მეორე ინსტანციამ ეს გადაწყვეტილება გააუქმა და ბრალდებულები გირაოს საფუძველზე გაათავისუფლა. სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა ბიძინა ივანიშვილის შვილის, ბერა ივანიშვილის მიერ რეპერებისთვის ღიად გამოცხადებული მხარდაჭერა. აი შეხედეთ. ვინეს ხედავთ, რომ აი რაღაც კლანი როიცახთ ეგრე წოდებული აშინებს, ვინეს ვინე ნაძალადევად არის აქ მოსული, ვინეს თავისუფალ არჩევანში ვინმე წინააღმდეგობას უწევს, ხო თქვენ თვალით ხედავთ? აქ შეიძლება ხილული არც იყოს ეს. არა, თქვენ თვალით ხო ხედავთ? სანა აი როგორ უნდა მოგოს, რითი უნდა მოგვარდეს? მოსამართლე ლევან მურუსიძე ერთ-ერთია, ვინც ნებისმიერ ხელისუფლებასთან საერთო ენას პოულობს და თანამდებობაზე მუდმივად ყოფნას ახერხებს. მის მთავარ საყრდენად საბჭოს არამოსამართლე წევრები და სამოქალაქო სექტორი ნეპოტიზმს ასახელებენ. თუმცა ეს მურუსიძეს ხელს არ უშლის გავლენების მოპოვებაში. მეტიც, შაბათის ფორმულას წყარო უყვება, რომ სასამართლო სისტემას დღეს მურუსიძე და მისი ცოლი, საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის სამდივნოს უფროსი ლელა ჭანია განაგებენ. არავინ არ იცის, ახლა ლელა ჭანიას რა როლი აქვს, მაგრამ ის არის, რაც ვიცით, საკმაოდ გავლენიანი პირი. საბჭოს წევრების არჩევნებმა სამოქალაქო სექტორის პროტესტის ფონზე ჩაიარა. სწორედ მათგან იცავდა პოლიცია მოსამართლეებს, რომლებიც წესით საზოგადოებაში ნდობით უნდა სარგებლობდნენ. შექმნილი ვითარება იმაზე მიანიშნებს, რომ სასამართლო სისტემა ამ ხელისუფლების აქილევსის ქუსლად რჩება. მეტიც, მოსამართლეთა კონფერენციამდე 5 დღით ადრე უცხოელმა დიპლომატებმა მართველ გუნდს უზენაეს სასამართლოსა და იუსტიციის საბჭოში დანიშნების შეჩერებისკენ მოუწოდეს. სტრატეგიულმა პარტნიორებმა ისიც შეგვახსენეს, რომ ვალდებულებების შესრულებაზეა დამოკიდებული საქართველოსთვის ფინანსური დახმარების გამოყოფა. არჩევნებს რო დადიან ხოლმე, საპარლამენტო არჩევნებზე კოორდინატორებს რო ყავთ ხალხი და ახლობით ეს იყო ჩინჩალაძე მურუსიძემ ეს როლი შეასრულეს, კოორდინატორების როლი, ასე ვთქვათ, და მოიყვანეს ხალხი, რომლებაც ხმარი დაუჭირეს იმ კანდიდატურებს, რომლებსაც არანაირი განსაკუთრებული რეპუტაცია სასამართლო სისტემაში არ გააჩნიათ. მურუსიძე ჩინჩალაძეს რო ვიღაცა მიმართოს ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთმა რიგითმა პირადმა მცველმა, ო პირადი მცველი ხო იცით, მინისტრობის კანდიდატია საქართველოში საერთოდ ბიძინა ივანიშვილის პირადი მცველობა, ხო? და უთხრათ, რომ რომის იმპერატორი ვარო, სასამართლო ამ გადაწყვეტილებას მიიღებს და მოსამართლეს ამის გამო ვერავინ ვერ დაჭის,
იმიტომ რომ ჩანაწერი არის რომ შინაგანი რწმენი თუ გამოაქვს მოსამართლეს ეს გადაწყვეტილება ვერ მოედავებ. 26 მაისს ეგრეთ წოდებულმა კლანმა ძალის დემონსტრირება გვიჩვენა. ამბობენ სამოქალაქო სექტორში და ვარაუდობენ, რომ სასამართლოს გავლენიანი ჯგუფები პოზიციების გამყარებას აგრძელებენ. მე იმისიც აღვჯერა, რომ მოსამართლეების უმრავლესობა ტყვეობაში არა, მოსამართლეების უმრავლესობა სტაბილურობას იმშვიდე უნდა და აწყობს ისეთი გავლენიანი ხალხი, რომელიც ხელისუფლებასთან მეგობრობს, ერთი ორ დაავალებას შეუსრულებს, სამაგეროდ სისტემას არავინ შეეხება. იყო არა რეალურად არჩევნები თვითმმართველობის მიერ, ხო, მოსამართლეთა კონფერენციის მიერ არჩევნები? არამედ კლანის მიერ ლოიალურად განწყობილი ადამიანთა ერთი ჯგუფის მეორე ოთხეულით ჩანაცვლება. საბჭოს წევრების არჩევით სასამართლო სისტემამ სრული კრახი განიცადა თუ არა, ამას მალე გავიგებთ. უცხოელი პარტნიორების გზავნილები დამაიმედებელ პროგნოზს არიძლება. ხელისუფლება რეფორმების მიმართულებით პასიურობს. ამასობაში იუსტიციის საბჭოს ახლად არჩეული წევრები უფლებამოსილების შესრულებას 24 ივნისიდან შეუდგებიან.